Amaulenis ertitz listauze same bisart atedrot adzarshi uamravi adamiani sheitriba sakhalkhotrebis liderebma da mkhardam jerebma svada svo politikuri partiebis tsarmomadrenleba 26 maisis monatsilebma da asave im adamianebma romeltat survili khondat pativi miegot spetsoperatsiis shededrat daghupulebis dazaralebulebisa da dapatemrebultatvis samebashi shekreba dilis 11 saatidan daiqves sazgradoba ertitz lis cin daghupulta survis mosakhsenebel panashits daesro ris shemdegrats am dges dazaralebulebisa da patemrebistvis jamshtelobis paraklisi daiqo. Sirtsquli ara 21 საუკუნეში საქართველოს ხალხი თავისუფლებისათვის ბრძოლისათვის იბრძოდა. Sirtsquli ჩვენცხელისუფლებას რომ მოახერხა და ესე მოიცა საკუთარ ხალხს. ძალიან მიამაყება რომ ვიდექი და ვდგევარ იმ ადამიანების გვერდით რომლებმაც ძალიან კარგად გააცნობიერეს რომ ქვეყანას გადარჩენა სჭირდება და რომლებიც მზად იყვნენ და მზად არიან თავისი თავგანწირით ყველაფერი გააკეთონ. ზოგადად პოლიტიკური პროცესი ყოველთვის ხავს გამარჯვებული და დამარცხებული. Magram aranormaluria da ma vitqodi tragedia tragikuli da es ari ubedureba chveni rodesats am protsess msvorkli moqveba khol. Khelisupleba romlmats ikadra 26 mayis sakutari eris sastikat darbeva da eset sistastikis gamochena ar aris ghisi iqos khelisuplebashi da qela mertat unda gavtset pasukhi am khelisuplebas. Tomari Ertsia Santlebit Helshi თავისუფლების მოედანზე წუხალ ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლებმა 26 მაისის არციაზე დაღუპული ადამიანები დაიხსენეს და პატივი მიაგეს მათ ხსოვნას. 2011 წლის 26 მაის სამართალდამცავებმა რუსთაველზე სახალხო კრების არცია დაშალეს, რასაც რამდენიმე ადამიანის სიცოცხლე ამსხვერპლა. Ხელები გვაქვს შეკრული ჩვენ იმასთან დაკავშირებით, რომ 2011 წლის 26 მაის შარშან საქართველოს ხელისუფლებამ აი ესეთ ხელშეკრული ადამიანები ერთმა პოლიციელმა ერთი პიროვნება დაახლოებით 10-15 პოლიციელმა განახლა ესეთი ხელშეკრული ხალხი. დღეს ჩვენ შევიკებით იმისათვის, რომ გავაპროტესტოთ ის ძალადობა, რომელიც ჩაიდინა მიხეილ სააკაშვილის რეჟიმმა 2011 წლის 26 მაისს და პატივი უნდა მივაგოთ იმ ადამიანებს, რომლებიც დაიღუპნენ იმ სისხლიან ღამეს, რომელიც იყო 26 მაისი. Tbilisi's meria 27 mayis dardarmel artsiasdan dakavshirobit arasamtvarobo organizatsiebis dantsxadebas pasukhobs meris dantsxadebashi natkvamia rom munitsipaliteti aghiarebs mokhalakheebis kanonier uplebas shetrebebis da manifestatsiebis shesakheb. Meria tankhobas gamotkvams rom artsiis organizatorebma scena ganatavson mat mierme shetavazebul adrilas da formit. Rushin gavtselda informatsia rom meria kartulotsneba scenistvis sva adrils tavazobda. Ახეთის სამარშრუტო ტარზებს 27 მაისს თბილისში მგზავრობის წამოყვანას უბრძალავენ. ამის შესახებ მძღოლები თავად საუბრობენ, თუმცა ვინაობის დასახელებას ერიდებიან. მათი განცხადებით ეს პირველი შემთხვევა არ არის ასეთი არციების დროს. Ადგილობრივი პოლიციის უფროსი მათთან მიდის და სათითაოდ აფრთხილებს. იგივეს ადასტურებენ დედოფლის წყაროს მიმართულებით მოძრავი სამარშრუტო ტარზების მძღოლებიც. მათ გარდა მგზავრობის წამოყვანაზე კერძო ტარზის მძღოლებიც უარ საცხადებენ. მათი თქმით მართალია ისინი ამ დრომდე არ გაუფრთხილებიათ, მაგრამ თბილისში მანიფესტაციაზე მგზავრობის წამოყვანის შემთხვევაში პრობლემები შეექმნა. Mașața Hualdri Samsad, Tavisuplabis Moidanzer, Coaliția Cartuliotnabis Manifestația Danișnului Ramolodini, Coaliția și Hualindeli Drismimarta, Nasrid Most Cartuliotnaba Momdovnoto, Bizdan Maluba și Cioanșerit Hos, Bizina Ioanișul Iubasa, Hos, Bizina Ramarciobet. Ramarciobet. Hualdri Samsad, Arcenul, Campania Stvilis, Rozano Sebulia, Radir Mebidor, Radio Nepsi. Iulic și Tvilis, Mogasin, Trom. Da, Kidevercel Minda. Mi s-ar gândi, am trăit, am avut o dată pe lisele, am
აუცილებლად მოვიდნენ ხვალინდელ შეკრებაზე. Ხვალ ვიწყებთ ჩვენ საარჩევნო კომპანიას, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეს გადავა გადაიზრდება და გადავა რეგიონებში. Მე კონკრეტული გეგმა არ მინდა დღეს გავაჟღერო, რამდენადაც ხვალ ვაპირებ, სად გვექნება შემდგომი შეკრება, ჩვენ შეკრებაზე მინდა რომ თქვა ეს. Მაგრამ ჩვენ აუცილებლად ჩავალთ ყველა რეგიონში, ჩავალთ ყველა ქალაქში, ყველა სოფელში და ყველას მივწდებით და მივუტანთ ინფორმაციას და ყველა ქართველს მომმართავთ ისე როგორც შეიძლება ჩვენს ქვეყანას და ჩვენ საქართველოს. Ბატონო ბიძინა, არსებობს ბევრი ფაქტი, როდესაც ჩვენს მხარდამჭერებს ემუქრებიან, მათი ოჯახის წევრებს ემუქრებიან, მე ვსაუბრობ საჯარო მოსამსახურეებზე და საბიუჯეტო სექტორში მომუშავე ადამიანებზე. ხშირად ყოფილა მათი დაპატიმრებების შემთხვევები მუქარა ოჯახის წევრების და მათ მიმართ. ასეთ ადამიანებს რას ეტყვით? Საუბრობთ ესეთი ადამიანები მართლაც ბევრნი არიან. Ჩვენ როგორც შეგვიძლია კანონის პარაგრაფში მაქსიმალურად ცდილობთ მათ დავეხმაროთ. სხვათა შორის ძალიან კარგი ცვლილებები მოხდა სამოქალაქო სექტორში ამ ბოლოს თუ მიაქციეთ ყურადღება. შეიქმნა კომაგი, რომელიც ჩვენმა ხელისუფლებამ გამოახერხა და დახურა, როგორც მე ვიცი, და აყადაღა მისი ანგარიში. Მაგრამ მე როგორც ვიცი ამ ბოლო ორი დღის განმავლობაში რამდენიმე კომაგი ჩამოყალიბდა ახალი, როგორც სპარტაკი თუ გახსოვთ ფილმი, ია სპარტაკ რაღაცა მისგავსი ხორციელდება. ეს ძალიან კარგი ნიშანია იმისა, რომ სამოქალაქო საზოგადოება იღვიძებს და იღვიძებს საერთოდ საზოგადოება. Და ეს კარგი ნიშანია იმისა, რომ პროცესები უკვე ისეთ მიმართულებას ღებულობს, რომ შეუქცევადობისკენ მიდის და ხალხმა გამოიღვიძა და გაძლიერდა. მე ამ სექტორის გააქტიურება უკვე თავისთავად კარგია მათ დასაცავად და მე ამას ძალიან მივესალმები და ძალიან კარგია, რომ ესე ხდება. ჩვენი მხრივ მაქსიმალურად ვცდილობთ, როგორც შეგვიძლია და რას კანონი რასაც გვაძლევს საშუალებას, რომ მაქსიმალურად დაუდგეთ და მაქსიმალურად დავეხმაროთ მათ. მე მოუწოდებდი საქართველოს მოსახლეობას, რომ ნუ ეშინიათ. მე მგონი, რომ შიში კი არაა მთავარი პრობლემა, მთავარი პრობლემა მაინც არის ნდობა. ამ ნდობის ნიშნები ძალიან დიდი გაჩნდა უკვე საქართველოს მოსახლეობაში და მე მგონი, რომ პროცესები უკვე ისე მიმდინარეობს, რომ ხელისუფლებასაც უკვე ნაკლები ძალა რჩება მათზე დიდი ზეწოლა მოახდინოს. ჩვენ ხვალიდან დაწყებული და მე ხვალი დღის დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან ბევრი მოვა თბილისელი, დიდ ძალას ვაჩვენებთ. ეს არის ერთ-ერთი, ვთქვათ, თუ გნებავთ, აი ჩვენი მხრიდან დახმარებას, რასაც თქვენ მიმითითებთ და მიმანიშნებთ, აი ესაა, რომ ჩვენ უნდა ერთად დავდგეთ და დიდი ძალა ვაჩვენოთ. ეს არის ძირითადი ალბათ და ერთ-ერთი მთავარი, რომ დაეხიოს უკან მოძალა და ხელისუფალმა. სხვა მხრივ კიდევ გამიმეორებ, რომ ძალიან კარგი პროცესები დაიწყო და მე ძალიან მეხარია, რომ სამოქალაქო საზოგადოებამ გამოიღვიძა და ერთ კომაგს, რომელსაც ეგრევე დაედაკნენ, ამას მოჰყვა რამდენიმე კომაგი და იღვიძებს მოსახლეობა და ეს პროცესი, ეს კარგად დაჩვენებს, რომ პროცესები იწყება და ღებულობს შეუქცევად ხასიათს. Разреба, ბატონო ბიძინა, თქვენ ჩემთან საუბარში ხო ორჯერ ახსენეთ, რომ შეურცევადი პროცესებია და თქვენ ხშირად იმეორებთ ხოლმე ამ ფრაზას, რომ დაიწყო შეურცევადი პროცესები და ცევე საუბრობთ, რომ თქვენი პოლიტიკური ძალა გაიმარჯვებთ. რა გაძლევთ ამის გარანტიას, ესეთი ოპტიმიზმის გარანტიას? დიახ, იმას, რომ ჩვენი პოლიტიკური ძალა გაიმარჯვებს, ამას კიდევ ერთხელ შემიძლია გავიმეორო და თავშივე ვიცოდი, სანამ პოლიტიკაში შემოვიდოდი, როგორი განწყობაა საქართველოს მოსახლეობაში და ამის იმედს და ამის ძალას მე მიქმნის ის, რომ საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობას აუტანლად მიაშინა დღევანდელი ხელისუფლება და ჩვენ საკმარისია მას მივცეთ საპირისპირო ნდობა, ნდობა ჩვენი მხრიდან, რომ ჩვენც გამოხვეს და ეს ყველაფერს გადაწყვიტავს. რაც შეეხება იმას, რომ პროცესები შეუქცევადობაზე ხშირად საუბრობ, მე შემიძლია ესეთი მაგალითი მოვიყვანი, ერთი ან ორი მაგალითი, თქვათ, ერთი ძალიან საინტერესო მაგალითია, თუ გახსოვთ, თქვენ ახალგაზრდა ხართ, შეიძლება არც გასაოდეთ საბჭოთა კავშირის დაშლის პროცესი, როდესაც გარბაჩოვი იყო გენერალური მდივანი ბოლოს და საბჭოთა კავშირი ძალიან უშლიდა, უჭირდა, ცენტრალური ბანკი გაკოტრებული იყო, პრაქტიკულად ვალუტა აღარ ჰქონდათ და გარბაჩოვი ეძებდა ახალ გზებს და მოიფიქრა დემოკრატიზაცია. ეგონა, რომ კოლექტივიზაცია უკვე იყო და ახლა შეიძლება დემოკრატიზაცია და ამ პროცესებს, ეს პროცესები ისე აგორდა, რომ გადაიყოლა გარბაჩოვის და საბჭოთა კავშირის. ადამიანებმა, როდესაც იგრძნეს, რომ შესაძლებელია მათ ძალა გამოიყენონ და დაიბრუნონ თავისუფლება, მოხდა ის, რაც უნდა მომხდარიყო. მე მხედველობაში მაქვს, რომ ადამიანი მუდმივად აზროვნება, რაც დაიწყო, იმის შემდგომ სულ მუდამ ეძებს თავისუფლებას, მაქსიმალურ თავისუფლებას და ამისკენ იხვწის. და როდესაც ხელოვნურად ხდება ბარიერების დაწესება, როდესაც საშუალება ეძლება საზოგადოებას, ის მყისიერად ანგრევს ამ ბარიერებს და ეძებს კარგზას, ხალას, თავისუფალ გზას. აი ეს მოხდა და კარგი მაგალითი იყო, რომ დემოკრატიზაცია რაღაც ეტაპამდე უნდა და გარბაჩოვს ახალი გზები, ახალ ამით საბჭოთა კავშირის შენარჩუნებას ცდილობდა,
realurat miuget isrom khalkhma nakha gaertienda da miuget israts miuget da upro kargi magalit sheileva sakartvelos magalitse mogakhsenot imis shemdgom rats politikashi movedi makhsos oktobrshi galmatskhvanskhdeba gavaket noembrshi chavadalit pirveli kuleva კულევ მაჩვენა რომ ჩვენ ყველა ქართულ რეგიონს ვიგებდით დასაწყისშივე ნაციონალურ მოძრაობას ვიგებდით გარდა სამეგრელოს რეგიონისა და ვაგებდით ძალიან მაგრად სამეგრელოსაც მაგრად ვაგებდით და ვაგებდით ძალიან მაგრად კომპაქტურად დასახლებული სომხების და აზერბაიჯანელების ადგილებს ვაგებდით ძალიან მაგრად თანაჩინს ყველა ქართულ ცოტას თუ მეც მაგრამ ყველგან ვიგებდით ქართულ რეგიონებში ქართულ დასახლებულ ქართულ რეგიონებში ჩემ ახლობლებმა ძალიან კარგად იციან რომ ძალიან ხშირად ვიყინებ საქართველოს ძირითადად საუბრობ რომ ეგრელები განსაკუთრებულად ნიჭიერი ხალხი არიან მეთქი ხშირად ამას ვამბობდი ახლა შემიძლია გავიმეორო ხოდა მახსოვს ახლობლები როგორ მეუბნებოდნენ რომ აი შენი მეგრელები ნახე რომ იქ საერთოდ არა გაქვთ რეიტინგი და აი ამას აპრილში ჩავატარეთ ბოლო კვლევები ჩვენ შიდა კვლევებს ვატარებთ რომ კარგად გავიგოთ ხალხის განწყობა და ამას არ ვაქვეყნებ შეგნებულად არ ვაქვეყნებ მაგრამ აქ შეიძლება გამოვიყენო რომ აპრილში კვლევები რომელიც ჩვენ ჩავატარეთ სამეგრელოს რეგიონი უკვე საქართველოს საშუალო მაჩვენებელს აცდა. აი ეს არის მეგრელების ნიჭიერება და აი ეს არის ის რეალობა რასაც მე კარგად ვხედავდი. როგორც კი ნახეს მეგრელებმა რომლებიც მართლაც ნიჭიერები არიან, სხვა ქართველები ძალიან ნიჭიერები არიან რა თქმა უნდა. როგორც კი ნახეს რომ გაჩნდა შესაძლებლობა, როგორც კი ნახეს რომ გამოჩნდა პარტია, კოალიცია, გამოჩნდა კაცი, რომელმაც შეიძლება შეცვალოს სიტუაცია. ისერად შეიცვალეს პოზიცია. და სამეგრელოში თავდაპირველი რაც იყო იქ განსაკუთრებული ზეწოლა ხორციელდება, თქვენ კარგად იცით. და საერთოდ თუ გნებავთ ეს ფაქტი, კიდევ თუ უფრო შორსაც შევილა წავიდეთ და საქართველოს ისტორია გავიხსენოთ. საქართველოს სწოლია მოძალადებული მტერია, რომელსაც ვერ მოერევია საქართველო და ჩვენ ძლობის განმავლობაში რავალჯერ ყოფილი ასეთ შემთხვევები, რომ ვიყავით დაპყრობილნი და ქართველები რაღაც ეტაპზე ამას ეგუებოდნენ. მაგრამ როგორც მოიკრებდნენ ძალას, თავისუფლებისათვის ძალვა ქართველებს გააჩნდათ მუდამ და შეიძლება სხვაზე მეტი. და ეს არის ქართული სისხლი. ქართველებმა მოახერხეს და დღემდე მოვიდნენ იმით, რომ მოთმინების უნარი ჰქონდათ. და ბოლომდე არ წდებოდნენ და არ აღდებოდნენ ესე რომ ვთქვათ სიტუაციას, ვთქვათ რთული სიტუაციები, რომელიც ისტორიულად იყო. იცოდნენ სწორი მოთმინება, მაგრამ სწორ დროს ნახულობდნენ და ქართველები ახერხებდნენ ტრისტვის ცხვირფერი მიემტრიათ, როდესაც ძალას იკრებდნენ. ეხლა მე ცუდი მაგალითი არ მინდა რომ გავჩერდეთ, ჩვენ არავის ცხვირფერის მიემტრიობას არ ვაპირებთ, მაგრამ ჩვენი ქვეყანა უნდა გავათავისუფლოთ მოძალადე ხელისუფლებისაგან. ეს რაც ხდება დღეს ქვეყანაში რომ და რასაც ცდილობს დღევანდელი ხელისუფალი და რა თქმა უნდა ერთ კაცზე ვაკეთებ უდმივად აპელირებას და დღესაც არ მინდა რომ გამოვტოვო ეს არის ერთი კაცის იდეოლოგია და აბსოლუტურად გაუაზრებელი იდეოლოგია ეს არის ადამიანის ფსიქიკის ადამიანის ხასიათის საწინააღმდეგო ფსიქოლოგია და ეს აკეთებს იმას რაც მიუღწევადია პირველ რომ ჩავთვალოთ რომ ეს რაღაც მოდელი წარმოვიდგინოთ და არ გვეცოდება არც საქართველო არც ქართველი არც ადამიანი და იმას რასაც ეს აკეთებს აბსოლუტურად მიუღწევადია და უმეცრობა და გაუ არ ესმის რომ ეს არ შეიძლება. ადამიანის ხასიათი სხვანაირია, სხვანაირი ადამიანი და სხვანაირია თვითონ ქართველი კიდევ განსაკუთრებით. შესაბამისად, აი ეს პროცესებს რომ დაუბრუნდეთ და თქვენს თავარ კითხვას, ეს მაქვს ხედელობაში რომ სამეგრელოს მაგალითიც, მე სხვა რეგიონებში განწყობას კარგად ვიცი. დღევანდელ დღეს და აპრილიდან თქვა და აპრილის შემდგომ ჩვენ კიდევ ბევრი რამ კარგი გავაკეთეთ. თვითონ ის ფაქტი რაც წინა კითხვაში მეგიპასუხეთ რომ სამოქალაქო საზოგადოების ძალიან დიდი გამოცოცხლება შეიგრძნობა, ამის შეჩერება უკვე შეუძლებელია. მაგათ ცოტა ხანს კიდევ ალბათ გააგრძელებენ მსგავს ესეც საზაგლობებს, რასაც აკეთებენ. ეხლა ხალხის დაპატიმრებაზე ვიკითხეთ და აი ესეც მალე მე საქართველოს მოსახლეობას ვაძლევ იმის რომ მალე შეწყვეტენ ამას. ნახავენ რომ ამას არავითარი ფასი და აზრი აღარ აქვს. ის რაც თავში ჩანდა და მე კარგად ხედავდი, ესენი დაინახავენ ცოტა მოგვიანებით და თუ უფრო გვიან და კიდევ გადააჭარბებენ, მაშინ ესენი მოახერხებენ საკუთარი ხიდებიც კი დაწვან და მათ შეიძლება საქართველოსიც აღარ დაედგომებოდეს და კიდევ ერთხელ მინდა რომ შევახსენო რომ კონირებას მოუხმონდა შეწყვიტონ საკუთარი ხალხის ძალადობა და გადამოეხსნენ კამერების ჩარჩოში. გასწრებია, დიდი მადლობა. არ შემეძლია არ ეკითხოთ ამის შესახებ ხართ ამორჩეულის იმედზე, ამ წუთში ახსენეთ. ფიქრობთ თუ არა ქართველი ემიგრანტების ხარდაჭერის მოპოვებას და რამე პროგრამა თუ გაქვთ მათთან რამეს წინასაარჩევნო პროგრამა ესეთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანია ბატონო ძინა ბოლო წლებში საქართველოდან გასული. დიახ, საუბედუროთ. საუბედუროთ ერთ-ერთი ჩვენი ოცნება და ხოლმე მინდეს მიტინგზე რომ წარმოთქვა, არის ის რომ ჩვენ უნდა დაებრუნოთ ჩვენი ქართველები. უნდა შევქმნათ ისეთი სიტუაცია, რომ აქ იყოს ცხოვრება საინტერესო. და რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს პროგრამა, რა თქმა უნდა, ჩვენ შეიძლება დღეს არ ჩანს ესეთი აქტიურობა, მაგრამ ყველაფერი მიდის გეგმიურად. ჩვენ ყველა ქვეყანაში მუშაობთ ჩვენს ემიგრანტებთან, რომ მათ მოახერხონ
maximalurat chartuluba iqos protsesebshi, rats sakartveloshi midinareobs sarchenvi maqsvedelobashi, to rom mat miigon monatsileoba. Es erti rom archevnebshi sori pozitsia daichiron da meore rom mat zaoba sheuknat momavlistvis rom droulat gamoixedon da dabunden tavis kveganashi imis shemdgom rodesats sheuknit amis shesatqis pirobebs. Ძალიან მინდა ეკითხოთ ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის ეს დღევანდელ საჯარო მოხელეებს და პოლიტიკურ თანამდებობის პირას არც იმის მაგალითი როგორ ერთცეოდა თქვათ ეხლანდელი ხელისუფლება როგორ ერთცევა ხოლმე ხელისუფლება წინა ხელისუფლებას თქვენ თქვით რომ ყველა აგებს პასუხს სისხლის სამართლის დანაშაულის მიხედვით რამდენად ძიმია მათი დანაშაული რა გარანტია აქვთ იმ ადამიანებს ვინც დღეს ხელისუფლებაში არიან რომ თქვენი ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში სასამართლო იქნება სამართლიანი მათ მიმართ მოგესალმებით სასამართლო და სასამართლოს მოხელეები მე მგონი საქართველოში საკმარისად ყავს ჩვენ ისეთი ვისაც შეუძლიათ სწორი და გამართული სასამართლო აგონ და მე ძალიან ბევრი სპეციალისტს ვიცნობ და ვიცი საქართველოში რომ არიან თქვა საზოგადოებრივი მოძრაობა როდესაც ჩამოვაყალიბეთ იქ თემატური ჯგუფი შექმნით სპეციალური და მე რამდენიმე სტომას დავესარი რაც თავარი არსებობს ხალხი ამის შემდგომ თავისუფალ სასამართლოს შეჭდება პოლიტიკური ნება ზემოდან რასაც მე არ მგონია რომ საქართველოს მოსახლეობას ჩემში ეჭვებარება რომ მე ამისთვის მოვდივარ. ეს ნება იქნება ხელისუფლებაში მოსვლის პირველსავე დღესვე. რომ ხელისუფლებას არ ექნება უფლება ჩაერიოს სასამართლოს საქმეებში. ნუ აქ რაღაც ნდობის ფაქტორი ალბათ იმუშავებს და საერთოდ ნდობაზეა ეს არჩევნები და მე მგონი რომ ეს კარგად წამოვიდა ხალხში აგორდა და დაიჯერეს რომ ჩვენ კარგი გუნდი ვართ, ჩვენ სორი გუნდი შევკრიბეთ, სორი კოალიცია გვაქვს. მე მგონი ჩვენს მიცნეს და გაიგეს, რისთვის მოვდივარ და რატომ მოვდივარ. და იგივე ნდობა შეიძლება გადმოვიტანოთ სასამართლოზეც. რომ ეს არის ჩემი ძირითადი მიზანი და ამისთვის მოვედი მე, სხვა მიზნები არაფერი არ მომძრავებს, რომ ქვეყანაში პირველ რიგში უნდა აღდგეს სამართლიანობის განცდა. და რა თქმა უნდა, სასამართლომ ისერად უნდა გათავისუფლდეს ხელისუფლების მოხელეების ზედმეტი ჩარევისაგან. ამის შემდგომ ეს ძალიან იული გასაკეთებელია, ამის შემდგომ ტექნიკური ნაწილი ის რომ სორი სპეციალისტები და კონკრეტეს იქ სორი მექანიზმები ჩაიდოს როგორ უნდა ფუნქციონირებდეს სასამართლო მე რამდენჯერმე დავესარი კიდევ ვიმეორებ ამ სპეციალისტების ჯგუფის შეკრებას და ჩვენ ვყავს შესატყვისი სპეციალისტები და კიდევ გვაქვს რაღაც პროგრამაში გაწერილი სხვა აზრები რომ შეიძლება ევროპასთან რაღაც ურთიერთობებითაც დამატებითი კონტროლი მოახდინოთ ჩვენ სასამართლოს რომ პირველ ეტაპზე რომ ეს პროცესი დაიწყოს და შევიდეს იმ ფაზაში რომ შეუქცევადი გახდეს ეს არის ერთ-ერთი შეიძლება პირველადი ამოცანა ჩვენი რომ ქვეყანაში უნდა ავდეს სასრაფოდ სამართლიანობის განცდა. რაც შეეხება ჩინოვნიკებს, მე კიდევ ვიმეორებ რომ არცერთ შემთხვევაში პოლიტიკური ნიშნით არ იქნება დევნა, მაგრამ ვისაც აქვს სამართლებრივი დანაშაული ჩადენი, სამართალი დარღვეული და ამ მხრივ კანონდარღვევები დაფიქსირებულია, რა თქმა უნდა, ჩვენ ვერ ვიქნებით ვერც დამხმარე და არც პირიქით, რა თქმა უნდა, პროცესები უნდა განვითარდეს ისე, როგორც ვითარდება ნორმალურ ქვეყნებში და აი ეს არის ალბათ გადამწყვეტი და ძირითადი ჩვენი მიზანი რისთვისაც მოვდივართ ხელისუფლებაში. გასაგებია და მე არ შემიძლია კითხოთ პოლიტიკური პარტნიორების და ქვეყნების შესახებ ძალიან ბევრ საუბრობენ იმაზე უკვე თბილისში რომ თქვენი პარტნიორია ამერიკა, თქვენი პარტნიორია ასე შემდეგ. სად არის ეს ქვეყანა რომელსაც ასე საუბრობენ თბილისში და ამდენს? რა როლი აქვს მას? როლი აქვს არჩევნებში გაგვთხედულობაში. არც გადაჭარბებულად უნდა შევაფასოთ ამერიკის როლი და არც ის არ მინდა რომ დავაგნინოთ და არ მიცეთ მასში შესატყვისი მნიშვნელობა. პირველ რიგში მე ხაზი მინდა გავუსვა იმას რომ ყველაზე დიდი მონოპოლარი რასაც საქართველო მიაღწია უახლეს ისტორიაში ჩემი აზრით არის ის რომ ჩვენ მოახერხეთ თუ ამერიკელებს გქონათ ამის სურვილი მაგრამ რაც თავარია შედგა ის რომ ყველაზე დიდი ძლიერი და საინტერესო სახელმწიფო დღეს არის ჩვენი პატარა ქვეყნის პარტნიორი. და მე მინდა ჩვენ კოალიციაში კარგად იციან ჩემმა თანამებრძოლებმა, რომ ამ მონოპოლს უნდა დიდი გაფრთხილება. ჩვენ უნდა მოვახერხოთ, არათუ შევინარჩინოთ, რომ გავაღრმავოთ ამერიკასთან ურთიერთობა. აქ ამოცანა ძალიან მარტივად დგას. ყველაზე ძლიერი და ყველაზე საინტერესო ქვეყანა ჩვენთან დღეს მეგობრულ ურთიერთობაშია. მე ყველაზე დიდი შიში რაც გამაჩნდა და გამაჩნდა დღესაც რომ სააკაშვილმა თავისი ქცევით არ მოახერხოს. ამერიკა საქართველო არ არის არც იმდენად საინტერესო ამერიკისთვის საქართველო როგორც ზოგიერთს გონია. აქვს რაღაც ინტერესი, რა თქმა უნდა, ისე არც არავინ არ მოუდოდა და არაფერს გააკეთებდა. მაგრამ ეს არ არის
ისეთი დაუსრულებელი და ისეთი ძლიერი და მძაფრი, თუ ჩვენ სწორედ არ მოიქცევით, ჩვენ შეგვიძლია ეს ინტერესები თავისუფლად დავკარგოთ და დაიკარგოს. Მე პირადად ძალიან უფრთხილდები ამას, ძალიან ვცდილობ და ვეცდები მომავალშიც რომ გავაღრმავოთ მათთან მეგობრული ურთიერთობები. Რაც შეეხება კონკრეტულ შეკითხვას არჩევნებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ქართველი ხალხის გადასაწყვეტი ეს და ქართველი ხალხის ნებით განისაზღვრება. Თუმცა თქვენ კარგად გახსოვთ 2008 წლის არჩევნები და უფრო ადრეული არჩევნების თუგნებავთ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამერიკის და ევროპული ქვეყნების პოზიციას. Რამდენადაც დარღვევებზე როგორი იქნება რეაგირება. ეს რეაგირება მარტო არჩევნების შემდგომ არის ძალიან ცოტა. Თავშივეა პოზიციის დაფიქსირება საჭირო, რომ ზედმეტ დარღვევებს და ის რაც არაა დემოკრატიული სახელმწიფო და ხელისუფლების მხრიდან, რომ არ მიიღებენ დემოკრატიული ქვეყნები. Რა თქმა უნდა, ამერიკა სამხრივ აქვს გადამწყვეტი სიტყვა ეთქმის. Მე და ჩვენი გუნდი ძალიან კმაყოფილნი ვართ ურთიერთობით დღევანდელი ამერიკის. Რაც შეიძლება დიპლომატიის დონეზე, მათ არ აქვთ უფლება ზედმეტად შეაერიონ ჩვენს პირად საქმეებში. Რაც შეიძლება, მე მგონი, რომ მაქსიმალურად ობიექტური პოზიცია უჭირავს. Მე არ ვიტყვი, რომ ჩვენ გვეხმარებიან და მე ძალიან მოხარული ვარ, რომ მოახერხეთ ამერიკელებსაც ვაჩვენეთ უფრო რეალური სახე დღევანდელი ხელისუფლების, სააკაშვილის და ხელისუფლების. Თქვენ თუ მიაქციეთ ყურადღება ბოლო განცხადებას, ბოლო ორ კვირაში გაკეთეთ და სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადება, სადაც ძალიან კაცრად არის მითითებული, თუ გნებავთ თქვენი მეცხრეარხის აპარატურის დაწყვასთან დაკავშირებით, მიუთითებს ამერიკის დეპარტამენტი, ახსენებს მედიასთან ურთიერთობას და ბევრ რამეს. ევროკავშირის განცხადება გაკეთეთ და ძალიან კაცრი ჩვენი ხელისუფლების მიმართ. ესევე ჰელსინკის კომისიაში, ამერიკის სენატში იყო განხილვა საქართველოს დემოკრატიასთან დაკავშირებით და იქაც ძალიან კაცრი მითითებებია. Ჩვენ მოახერხეთ და ჩვენ დავინახეთ, რაც თავარია ის, რისაც მიმჯეროდა თავშივე, რომ ამერიკელები სააკაშვილს არ უჭერენ ხარს. ამერიკელები არ უჭერენ არც ივანიშვილს ხარს, ამის ხაზგასმაც მინდა და მაქვს სურვილი, რომ არავის გაუჩნდეს იმის ილუზია, რომ იქ რაღაც დამატებითი რაღაც ქვეარხები მაქვს. ამერიკელებმა მკვეთრად აჩვენეს, რომ ხარს უჭერენ ჩვენს ქვეყანას და ეს ქვეყანა მათთვის საინტერესოა, თუ გნებავთ იმ კუთხითაც, რომ ქვეყანა განვითარდეს დემოკრატიზაციის გზით. Და მე ძალიან, მეც და ჩვენი გუნდიც ძალიან კმაყოფილნი ვართ, რომ ამერიკელებმა ძალიან იოლან, ძალიან მარტივად დაინახეს ის, რაც კარგად არ იცოდნენ და მათ არ იცოდნენ და კარგად გააცნობიერებს დამატებით, როგორი ხელისუფლება ყავს ჩვენ. Და შესატყვისად მე მგონი, რომ ძალიან ობიექტური პოზიცია უჭირავს. ზედმეც არ ჩაერევიან, ჩვენ გასაკეთებელს ისინი არ გააკეთებენ, მაგრამ ობიექტურ პოზიციას დაიჭერენ და უკვე ყველანაირი მათქმედებაში ეს ჩანს და ძალიან კარგია და ჩვენს შევეცდებით ეს ყველაფერი დავაფასოთ და შევინარჩუნოთ ესეთი საინტერესო და დიდი მეგობარი. გასწრებია, მადლობა და ბოლო შეკითხვა მაქვს მე არ შე ესეთ ნატო სამიტთან დაკავშირებით. მოლოდინი რა იყო და რა არის შედეგი? Молодини ახლა ამას საგაშვილი მითამართლებს, რომ ეს არ იყო სამიტი, რომელიც ახალწევრებს ღებულობს, მაგრამ რომ ყოფილიყო ესეთიც, რა თქმა უნდა, საქართველოს დღეს არავინ არ მიიღებდა ნატოში. Და მოგახსენებთ, რომ მე მითქვამს, არ მახსოვს როდის და რომელ ინტერვიუში, მაგრამ დღეს მინდა განსაკუთრებით ხაზი გაუსვა, რომ ნატოში საქართველოს ვერ მიიღებენ, სანამ სააკაშვილია ხელისუფლებაში და სააკაშვილია პირველი ხელისშემშლელი საქართველოს ნატოში სწრაფისკენ. ნატო არ არის მარტო სამხედრო დაწესებულება, ეს არის ამავდროულად ნატო ითხოვს დემოკრატიულ ინსტიტუტებზე დაფუძნებულ სახელმწიფოსთან ურთიერთობებს. შესაბამისად, ის რაც გააკეთა სააკაშვილმა, რომ რეალურად ავტორიტარული სახელმწიფო დაახვედრა ამერიკელებს, ნატოს ესეთ სახელმწიფოებთან ურთიერთობები არ მოსწონს და არ უნდა. ჩვენ მოვალთ ძალიან სწრაფად შევცვლით სიტუაციას და ჩვენ რეალურად და არაფასადურად, რასაც სააკაშვილი გვირდება ბოლო წლები, სადა რამდენიმე წელიწადია გვირდება, აი შევ ნატოში უნდა ვიყოთ უკვე რამდენიმე წლის წინ უნდა შევსულიყავით, როგორც ეს განცხადებები საკეთებდა. Ну, იმ ბევრ სიცრუესთან ერთად ესეც მინდა რომ შევახსენო. Ჩვენ მოვალთ და რეალურად შევქმნით პირობებს იმისთვის, რომ საქართველოს კონდეს რეალური გზა ნატოში და არა ეს ფორმალური და ფასადური, რასაც მუდამ გვირდება ხელისუფლება. კიდევ გიმეორებთ, რომ ასეთი ინსტიტუტებით ავტორიტარულ სახელმწიფოს ნატოში არ მიიღებენ. Ჩვენი მოსვლიდან გაჩნდება რეალური შანსი, რომ სწრაფად ჩვენ გავხდეთ ნატოს წევრი. დასწრებებ, ძალიან დიდ მადლობას ძიხთით მობრძანებისთვის. დიდი მადლობა, თუ უფლებას მოგცეთ კიდევ ერთხელ ვისარგებლებ თქვენი ტელევიზიით და კიდევ ერთხელ თხოვ თბილისელებს და საქართველოს ჩვენ არ ვებადიჟებით ყველას, თუმცა რა მოხარული იქნები თუ რეგიონებიდანაც ჩამოვა ხალხი ხვალ და განსაკუთრებით მინდა რომ თხოვ თბილისელებს არ დაიზაროთ.
ჩვენ უნდა დავიბრუნოთ ჩვენი ქვეყანა. ჩვენ უნდა ვაჩვენოთ, რომ ჩვენი ეს ყველაფერი და ხვალ ერთად დგომით, ჩვენ უნდა ვაჩვენოთ დიდი ძალა, რომ ქვეყანაა ჩვენი და ჩვენ გამემზადოთ და ხვალ ვიწყებთ იმისთვის, რომ შემოდგომამდე მთელი ქვეყანა ერთმოშტად შევკრათ. Და მშვიდობიანი გზით დაიბრუნოთ ჩვენი ქვეყანა ამარჩევნებში, რომელსაც ჩვენ ველოდებით შემოდგომას. Ძალიან დიდ მადლობას ვიხდით ბატონო ბიძინა სტუმრობისთვის. Მე შეგახსენებთ, მეცხრე არხის საინფორმაციო გამოშვების სტუმარი იყო ბატონი ბიძინა ივანიშვილი. Განვრცოთ რამოშობას. დავით სარდანელიძე პარტია ახალ მემარჯვენეებს ტოვებს და ქართულ ოცნებაში გაწევრიანების სურვილს გამოთქვამს. სარდანელიძის განმარტებით ქართული ოცნების რიგებში გაწევრიანების შემოთავაზება ადრეც ჰქონდა, საბოლოო გადაწყვეტილება კი ორი დღის წინ მიიღო. Ახალი მემარჯვენეები ძალიან მიყვარს ამ პარტიას დავტოვებ, რადგან მინდა ქვეყნის შენებაში პატარა არული მეცდავდა. Მინდა ბატონ ბიძინას თხოვო ჩამწერონ მათი პარტიის რიგებში აღნიშნა სარდანელიძემ ტელეკომპანია მაესტროს პირდაპირ ეთერში. Ის გამორიცხავს, რომ მიღებული გადაწყვეტილების გამო მას როგორც საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილეს პრობლემები შეერთმას, თუმცა აქვე დაასწინა, რომ ეს ყველაფერი გააზრებული აქვს და პრობლემების არეშინია. ამის მერე კიდე 4 წელი. Მე ეს გადაწყვეტილება ფაქტიურად 2 დღის წინ მივიდე და არ ვაკადრე ბუნებრივი არცერთ ჩემს მეგობარს, თუნდაც თანაპარტიას, ახალგამარჯვებულს გულისხმობდნენ, რომ მათ ეს ტელევიზიაში გაიგო, მე მქონდა გუშინ მათთან შეხვედრა და ჩემი პოზიცია უთხარი. რაც შეეხება აზრი მომიწონეს თუ დამიწონეს, ეს მათი შეხედულება, მე ყველა შეხედულებას პატივცემ. სამწუხაროდ ჩვენი ხედვები ბოლოხანებში დიამეტრალურად გაიყო. ასეთი გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, მე როგორც პარტიის თავმჯდომარეს უნდა მახარებდეს და ზოგადად ქართული ოცნებისთვის რამდენი ადამიანი სწორ გადაწყვეტილებას მიიღებს და სწორად მიხვდება რა სურს რეალურად ბიძინა ივანიშვილს ამ ქვეყნისთვის, ეს იქნება მხოლოდ მისასალმებელი. ქუთაისში სამხედრო აღლომისთვის მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს. პარალელურად სამზადისია ახლა დაშენებულ პარლამენტის შენობაში, სადაც საღამოს 5 საათზე საზეიმო სხდომაა დანიშნული. რა ვითარებაა ქუთაისში ღონისძიებების დაწყებამდე რამდენიმე საათით ადრე? ამას ნოდარ ჩაჩუასთან შევიტყობთ. Mașase, pierda peretar și urtat Kutai, sunt ucianții ziari de arțuțe mie adres. Irakli, abași, dizgam, zirze, Kutai și se... Diaxopo, Kutaishi, შეიძლება ითქვას, რომ გამოიდარა და უკვე აღარ წვიმს საბჭოთებში მიმდინარეობს ირაკლი აბაშიძის გამზირზე რეპეტიცია, სადაც უნდა გაიმართოს სამხედრო აღლუმი. სამხედრო აღლუმის დაწყებამდე რამდენიმე მუსიკალური ნომერი შესრულდება და ამ ნომერს მუსიკალურ ნომერს შეასრულებს ნიაზ დიასამიძე, რაც შეეხება დღესვე სამხედრო ფორმებში გამოწყობილი სუხიშვილების ბალეტის ჩაივლის ირაკლი აბაშიძის გამზირზე, ხოლო აღლუმამდე 1 საათი დადრე, 5 საათისთვის იგეგმება უკვე ქუთაისის ახალ პარლამენტში საზეიმო სხდომა, სადაც საქართველოს პრეზიდენტი დეპუტატებს მიმართავს. დღევანდელ სხდომაზე იყო ცნობილი, რომ არესწრებოდნენ ერთობა სამართლიანობისთვის ფრაქციის წარმომადგენლები და ასევე ქრისტიან დემოკრატები. ერთობა სამართლიანობამ შეინარჩუნა პოზიცია და დღეს ისინი სხდომაზე არ მოვლენ, თუმცა როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი, სხდომაზე დაესწრებიან ქრისტიან დემოკრატიული პარტიის ქრისტიან დემოკრატები. რაც შეეხება თავად პარლამენტის შენობას, მხოლოდ და მხოლოდ გარე ფასადი და ასევე დასრულებულია დარბაზი, სადაც დღეს სხდომათა დარბაზი გაიმართა. სხდომა დღეს სხდომა გამართება. 5 საათზე არის დაგეგმილი პარლამენტის სხდომა. შენებარე პარლამენტის შენობაში 6 საათს იქცება აღლუმი, 9 საათს არის დაგეგმილი გრანდიოზული გალაკონცერტი მსოფლიო დონის შემსრულებლების მონაწილეობით და ყველაფერი ამას დააგვირგვინებს უპრესეტოდ სანახაობრივი და მასშტაბური ფეერვერკი. საქართველოს ერთიანობა ყოველთვის ეფუძნებოდა ორი ქალაქის, თბილისისა და ქუთაისის ერთობას. ერთიანი საქართველოს დროს ყოველთვის ეს ორი ქალაქი თამაშობდა თანაბარ როლს ჩვენი ქვეყნის ცხოვრებაში და მე მიმაჩნია, რომ პარლამენტის ქუთაისში გადმოტანით ახალი სოციალური სტატუსის, ახალი პოლიტიკური სტატუსის მინიჭება ამ ქალაქისათვის, ეს იქნება არა მარტო ქალაქის განვითარებისთვის ბიძგი, ეს იქნება დასავლეთ საქართველოს განვითარებისთვის ბიძგი. საკმაოდ დიდია მედიის ინტერესის დღევანდელი დღისადმი, აკრედიტებულია როგორც ქართული, ასევე უცხოური მედიის წარმომადგენლებიც. რაც შეეხება უკვე დღევანდელ დღეს და 26 მაისისადმი, მიზღვილ საღამოს დაასრულებს ღონისძიება. თქვენ ზურგს უკან ხედავთ, რომ ამ წუთებში ამონტაჟებენ სცენას. თუ როგორ განვითარდება მოვლენები და როგორ ჩატარდება პირველი სხდომა ქუთაისში, ასევე საზეიმო აღლუმი, ამას უკვე შემდეგ გამოშვებებში მოგიყვებით. დიდი მადლობა, ეს იყო ნოდარ ჩაჩუა ქუთაისიდან. მაშასე 5 საათზე დაგეგმილია პარლამენტის პირველი სხდომა ქუთაისში, ხოლო
ერთი საათის შემდეგ დაიწყება სამხედრო აღლომი. Ჩვენ კვლავ დაუბრუნდებით რუთაის მომდევნო გამოშვებებში. ანგურის ხიდზე გამართულ კონცერტზე, რომელიც დამოუკიდებლობის დღეს მიეძღვნა მაყურებლის მიყვანას ზურდიდის რამდროობის მიერ იყო ორგანიზებული და დაფინანსებული. Სამარელოს მუნიციპალიტეტიდან კონცერტზე მიიწვიეს საჯარო მოსამსახურეები და სკოლის მოსწავლეები. Კონცერტი გუშინ სამუშაო საათებში დაიმართა, თუმცა ამის მიუხედავად სამსახურებიდან და სკოლებიდან კონცერტზე დასისწრებად ყველა გაათავისუფლეს. Ზურდიდის სატრაბულოს თავმჯდომარე ლევან კონჯარია მაყურებლების გადასაყვანად უფასო ავტობუსებისთვის ბიუჯეტიდან თანხების გამოყოფაზე საუბარი არის სურვა. Celul mosahleu va cai, samigrilu va cai, sakatul va cai. Engurii schita. Arăvitai da finanțeze, arăvitai da finanțeze. Arăvitai da finanțeze, unde? Ruhita n-a cunoscut, kalaki sindan n-a cunoscut, arăvitai da finanțeze, unde? Cam gheoba moguitruia. Vitres rult arde va concerti de tu survili ca tu amurzandi, tot am avut divert. Pe gal gheoba, vitrada ta avut colanita. Ruhșe imarte va concerti, da, unda și grupul lui Ovsicol, da, sunt și vitrada ta avut. Da, sunt în pistre argoac, magram, radgan, este situația ta movidarum. S-a zguarta ni marte ba, e sa ti conizie, pa ta ma vedi, didi si am omnabit scoli de angamo gușves. Ეთერში ახალი სამზრდანურ ძოფრამოშობას დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით პრეზიდენტის მიერ შეწყალებული რამდენიმე პატიმარი სასჯელ აღსრულების დაწესებულებას დატოვებს. პრეზიდენტ შეწყალებისთვის 70-მდე პატიმრის საქმე გადაერზავნა. შეწყალების კომისიის წევრის ნიკარ ურუას განცხადებით, დადებითი რეკომენდაცია ძირითადად იმ პატიმრებმა მიიღეს, რომლებიც შედარებით მსუბუქი დანაშაულისთვის, სანაც პირველად იხდიან სასჯელს. შეწყალების რეკომენდაციები ვერ მიიღეს იმ პატიმრებმა, რომლებიც სასჯელს მკვლელობის, ყაჩაღობისა თუ გაუპატიურებისთვის იხდიან. Თბილისში მიმდინარე სამრეწველო აღლუმზე სასტუმრო რედისონთან საქართველოში დამზადებული სამხედრო ტექნიკაა. წარმოდგენილი ტექნიკა თავდაცვის სამინისტროს დაქვემდებარებაში მყოფ სამხედრო სამეცნიერო ტექნიკურ ცენტრ დელტაშია წარმოებული. თავისუფლების მოედანზე კი სხვადასხვა სახის ღონისძიებები იმართება. გამოფენების შემოქმედებითი კოლექტივებისა და მომღერლების კონცერტები, დიზაინერების ჩვენებები. როგორ მიმდინარეობს სამრეწველო აღლუმი, პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი ბერთა ბარამიძე გვერთვება. ბერთა, გამარჯობა. Მოგესალმებით სოფო. Საქართველოში დამზადებული პროდუქცია, რომელიც სამრეწველო აღლუმზეა წარმოდგენილი, მოხსენებთ, რომ მართლაც მრავალფეროვანია და ის მოიცავს საქართველოში მოქმედ 250-მდე კომპანიას. დაწყებული წვრილი ხელნაკეთი ნივთებიდან დამთავრებული სარკინიგზო მაულებამდე პროდუქცია მთელი რუსთაველის გამზირის გასწვრივ არის წარმოდგენილი და მნახველი მას საკმაოდ მრავლად ხავს. Თუმცა მინდა გითხრათ, რომ სამწუხაროდ აქ არ არის წარმოდგენილი ისეთი დარგები, როგორიცაა მძიმე მრეწველობა, მანქანათმშენებლობა და მაღალი ტექნოლოგიები. ასევე სამწუხაროდ ეს დარგები საქართველოში, როგორც ჩვენმა მაყურებელმა და საზოგადოებამ ზოგადად იცის, ნაკლებად არის განვითარებული და შესაბამისად მათი წარმოდგენა ამ ფორუმზე არ მოხდა. Zogadat, ძირითადი problema სამრეწველო სექტორის განვითარებისა, როგორც მრეწველები და ბიზნესმენები თავად გვეუბნებიან, არის გასაღების ბაზრების ათვისება. Ეს შეეხება ევროპულ ქვეყნებს და აღმოსავლეთ აზიის ქვეყნებს. Საკმაოდ რთულია მათთვის, თუმცა გარკვეული გარღვევები არის და ეს ყველაზე ნაკლებად შეეხება ისეთ ტრადიციულ მეურნეობებს, როგორც არის ქართული ღვინის წარმოება და სპირტიანი სასმელების წარმოება. შეჭერობით თუ განვიხილავთ საერთო გეოგრაფიას, რომელზეც ქართული სამრეწველო სექტორი გადის, ეს მხოლოდ შემოიფარგლება საბჭოთა კავშირის ყოფილი რამდენიმე რესპუბლიკით და ჯერჯერობით, როგორც თავად აცხადებენ, სხვა ბაზრებზე გასვლა მათთვის პრობლემატურია და ეს ფაქტორი სწორედ მნიშვნელოვნად აფერხებს მათთვის ბიზნესის გაფართოებასა და შესაბამისად სამრეწველო სიმძლავრეების გაზრდასაც. Ჩვენ შეგვიძლია მათი უშუალო კომენტარებით მოვისმინოთ. ყველა პროდუქტი ჭირდება გასაღება. ჩვენ პატარა ბაზარი ვართ, 4.5 მილიონიანი ქვეყანა ვართ. ამიტომ სახელმწიფოს ამოცანა სწორედ არის ის, გავხსნათ შეძლების დაგვარად ახალი ბაზრები ჩვენი პროდუქციისთვის. ამ კუთხით ორი ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია დაწყებული. ძალიან შრომატევადი პროცესი იქნება, მაგრამ უთო ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნის ეკონომიკისთვის. ეს არის თავისუფალი სავაჭრო ხელშეკრულების შესახებ, მოლაპარაკება, ის დაწყება ევროკავშირთან და ამერიკის შეერთებულ შტატებთან. ეს არის მსოფლიოს ორი უდიდესი ბაზარი. 3 წლის წინ 5 წლის წინ მარტო ვერ ვაწაროთ კიტრის წილი შემოქოდა და ნიდან და სხვა ქვეყნებიდან. ეხლა ჩვენ და ჯავშას
პლატფორმებს და საარტილერო სისტემებს და უამრავ კიდე კომპიუტერებს ვაწყობ და აბავი რა. მართლა მაგარი შეცვლება. მაგრამ ეს არის დასაწყისი დასაწყისი. ერთ-ერთი წელი ჩვენ გავუკეთ აღულს, აქ უნდა იყოს ორჯერ მეტი ახალი პროდუქცია. დიახფე როგორც უკვე მოისმინეთ საქართველოს ხელისუფალთა განცხადებით საქართველოს მარშალს დგას პირველ ნაბიჯებს და მას განვითარების საკმაოდ დიდი პერსპექტივა აქვს. თუმცა ჯერჯერობით სამწუხარო სტატისტიკაც რჩება ქვეყნის უარყოფით სავაჭრო საგარეო ქვეყნებთან, როგორც მოგეხსენებათ, ქვეყანა ძირითადად მაინც დამოკიდებული რჩება საზღვარგარეთიდან იმპორტირებულ პროდუქტზე. რომ შევადაროთ იგივე 90-იან წლებს საკმაოდ განვითარდა, საკმაოდ. მართველობაში მენეჯმენტი თანამედროვე სტანდარტებზე ასული და ნუ ალბათ ძლიანობაში ეს წაადგება საქმეს და ეს ახალი ელმაულიც მაგის მაგალითია. ჩვენ როდესაც 2005 წელში დაიწყეთ პროდუქციის გამოშვება პირველად ძალიან ძნელი იყო თუნდაც ქართველი ხალხის მენტალიტეტის შეცვლა, რომ დამზადებულია საქართველოში არ ნიშნავს უხარისხოა. მაგრამ პრაქტიკამ, გამოცდილებამ და თვითონ შედეგმა წამლების ეფექტურობისამ ნელა საქართველოს მოსახლეობას და არამხოლოდ საქართველოსი მიიყვანა იმას რამდენ რომ საქართველოში დამზადებული არ ნიშნავს უხარისხოს და საქართველოში შეიძლება დამზადდეს ევროპული წარმოების კონკურენტი ხარისხიანი მედიკამენტები. დიახ, სამრეწველო აღლუმი ისე უგრძელდება. ნახველი მას ჯერჯერობით ისე უმრავლად ყავს და ის წელი დღის განმავლობაში საღამომდე გაგრძელდება. დიდი მადლობა, ეს იყო ბერთა ბარამიძე. პოლიტიკური პარტია საქართველოს ძრის წევრებმა დღეს მთაწმინდის მწერალთა და საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში მერაპროსთავას საფლავი ყვავილებით შეამტეს და პანაშვიდი გადაიხადეს. პოლიტიკოსების ამბების საკათედრო ტაძარში 2011 წლის 26 მაის მოვლენების დროს დაღუპულთა სულის მოსახსენებელ პანაშვიდსაც დაესწრნენ საზოგადო მოღვაწე მერაპროსთავა და საქართველოს პირველი პრეზიდენტი ზვიად რამსახურდია სხვადასხვა პოლიტიკურმა პარტიებმა და უცხოეთში დროებით მყოფმა ქართველებმა ემიგრანტებმაც დაიხსენეს დღეს მერაპროსთავას დაბადების დღე 1991 წლის 26 მაისში. Ზვიად რამსახურდია საქართველოს რესპუბლიკის პირველ პრეზიდენტად აირჩიეს. დღეს მოგიხსენებათ რომ არის საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. ამიტომ მე მინდა მთელ ქართველ ერს საქართველოს მოსახლეობას მიულოცოთ დღევანდელი დღე. მოგიხსენებათ რომ დღეს არის მერაპკოსტავას დაბადების დღე. მოვედით რომ პატივი ვცეთ მის სულს და ასევე სვიად გამსახურდია სულს. ჩვენ მოვედით ეროვნული გმირის მერაპკოსტავას საფლავზე, მათა პატივი მივაგოთ მას. ის იყო თანამედროვეობის ერთ-ერთი გამორჩეული პიროვნება, რომელმაც თავისი ცხოვრება სამშობლოს თავისუფლებას და საზოგადოების გაერთიანებას შეალია. მინდა მიგუსამძიმრო იმ ადამიანების ოჯახებს, რომლებიც 26 მაისს შარშან ხელისუფლების ძალადობის ხოფნი გახდნენ. ეს უმნიშვნელოვანესი დღე არის და ჩვენ პოლიტიკური მოძრაობა თავისუფლება ქართველი ემიგრანტების თხოვნასაც ვასრულებთ. ემიგრანტების წარმომადგენლებიც აქ არიან, რომელმაც თხოვეს, რომ გვირგვინები ამოგვეტანა მერაბის და ზვიადის საფლავზე. ძლიერმა ქარიშხალმა და სეტყვამ თელავის რაიონის რამდენიმე სოფელი დააზარალა, განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობაა სოფელ სანიორიში, სადაც მთლიანად დაზიანდა სასოფლო სამეურნეო სავარგულები და ხეხილის ბაღები, დახოცილია შინაური ფრინველი. განადგურდა ვენახების ტიფისგან მიყენებულ ზარალს სოფლის გამგეობაში შერწმული სპეციალური კომისია დღეს დილიდან ითვლის, თუმცა მიიღებს თუ არა ტიფისგან დაზარალებული მოსახლეობა დახმარებას, ჯერჯერობით უცნობია. სეტყვა კახეთის რეგიონში დაახლოებით 15 წუთს გაგრძელდა. 20 წუთი მაინც იყო სეტყვა. იმის თანა სეტყვა მოდიოდა და წვიმა რომ არასდროს არ მახსოვს ესეთი რაღაცა. ცოტა რომ გადაიღო, წამოვედი, იმ ხელა წყალი მოდიოდა, ეს ეზო სულ სავსე იყო, ღვარი იყო, სულ შავად მოდიოდა წყალი. შემოვედი და ნახე ეს წიწილები გაბნეული, ქათმები დახოცილი, აი იქით ხარეს ატმის ქვეშ ყოფილა დაბუდებული ეს ქათამი, ორი იმდენი იქ აყრია, მაგრამ ტალახია და ვერ გამოვიყვანე ისინი. საიახლოებდებიღა, აღარც ფოთოლი აღარც და აი აქ ბოსტანი ქონდა, პომიდორს დახედეთ, რას აგავს. სუნთრად წავალეკილი არის, ეს მე ვეღარ გამოდგება, უნდა ვიყიდოთ ისევ ჩიჩილები და ახლიდან უნდა ვურგოთ. არ გვაქვს ელექტროენერგია, როცა არ გვაქვს დენი, არ გვაქვს წყალი. სოფელი ვარ ძალიან ცუდ ყოფაში, მარტო დღეს არა, სტიქია სანიორეში საერთოდ.
Tocmai s-a halian pe Azerbaijan și opozițiuri partii, liderii de sat Itha Daibaris. Poliția sutra basaha hoprontis, Hamzgonel Ali, Kemiral Sahshi Miuida. Kemiral sunt ricebitim taruba opoziția Zezet Ola Sahten, Slușin Pako și opoziționere masa protestul arție, Gamar Testar Fegane și Adamene Soplebe, Bizdat Somboit Hoves. Demonstrația artivistă Bizdat Rabe Bita Sultan. Ჩემს წინააღმდეგ მორალური ტერორი ხორციელდება. Ამ მეთოდით მთავრობა ცდილობს დააშინოს ჩემი ოჯახი. Ეს არის ტერორი ოპოზიციის წინააღმდეგ. Ევროვიზიასთან დაკავშირებით დასავლური მასმედია ჩვენი პრობლემებით დაინტერესდა, მაგრამ სამწუხაროდ მთავრობამ ქვეყანაში სიტუაციის გასაუმჯობესებლად არაფერი გააკეთა. Ისინი მსოფლიოს ანახებენ, რომ რეფორმები დაიწყეს, მაგრამ მსგავსი არაფერი ხდება. Scandalul Eurovizii Azerbaijani s-a zburat de brumă, m-au scăpat map irdap eri presconferenții, zros, roiteri, jurnalist, izmata, antizi, șetit, ho, arest, oratarne. Antizi, am șoed, m-am gărel, șetit, ho, opoziții, armă, madre, leptan, șehod, rișe, s-a hăbdau, s-a Azerbaijani s-a zburat de brumă, armatit, it, ho, șemder, nairat, rada, tarne, tu, rogur, znob, dat, os, m-am gărel, gramus, li șemder. Presconferenția, ze șoed, m-am gărel, ma politică, ze sau prizdan, tavi, șeit, au de zogra de comentarii, da, deta. Rad შემიძლია ვთქვა არის ის რომ ჩემში ორი ნაწილი არსებობს. Პირველი არის პირადული და მეორე არის ჩემი შემოქმედება, რასაც ახლა ვაკეთებ. Მსურს ყურადღება გავამახვილოთ იმ ენერგიაზე, რომელიც ახლა აქ შევქმენით. 88 დაღუპული მარტო ერთ დღეში სირიის ოპოზიციის მტრიცებით სამთავრობო ძალებმა ქალაქ ჰომსში მშვიდობიანი მოქალაქეები, მათ შორის 13 ბავშვი მოკლეს. Ბაშარ ასადის არმია მიერიში ქალაქზე არტილერიით მიიტანა მეამბოხეებსა და სამთავრობო ძალებს შორის შეტაკებები თურქეთის საზღვართან ქურთები დასახლებულ მთიან რეგიონში მიმდინარეობს. Ევროპაში საპრეზიდენტო არჩევნების შედეგებს ციტრიან წინასწარი მონაცემებით ძმები მუსლიმანების ლიდერმა ამომრჩეველთა ხმების 26% მიიღო. მუბარაქის ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა კი 24% მესამე ადგილზე მემარცხენეების ლიდერი გავიდა. ჰამედ საბაჰ მაჰმედის 20% დაარროვა, სავარაუდოდ ევროპაში მეორე ტური გაიმართება. Sărbătoarea zădărcălării istoriei კინოთეატრი დაიწყო ძლიერი ხანძარი ბელგრადის ცენტრში დაჯდა ყოფილმა ახლომდებარე ქუჩები დაფარა. Rozaras კინოთეატრის სერბეთში უძველესი ხის სახურავის დადულად აალებადი საგნების გამო ხანძარი სწრაფად გავრცელდა, ჯერჯერობით უცნობია ცეცხლის გამომწვევი მიზეზი. Ქალაქში დიდი კვამლი იყო და ხალხი პანიკაში ჩავარდა. Შემთხვევის ადგილას მეხანძრეები დროულად მივიდნენ, მაგრამ კინოთეატრის სახურავზე ხანძრის შაქრობა ამდრომდე ვერ ხერხდება. Ჩინეთში საკროიზორგემის საავტომობილო ხიდს დაეჯახა ინციდენტის ამსახველი კადრები სამეთვალყურეო ვიდეოკამერამ დააფიქსირა. Ახლა დაშენებული ფეშენებელური ხომალდი ხიდის ლითონის კონსტრუქცია საკვამური წამოიღო. შემთხვევის შედეგად რემა მცირე დაზიანება მიიღო. თვითმხილველების მტრიცებით დაჯახების დროს ხიდმა მოძრაობა დაიწყო. გიგანტური ხომალდის მშენებლობა $84 მილიონი დაჯდა. საკროიზორგემს 1000-ზე მეტი მგზავრის გადაყვანა შეუძლია. Da, bolos, თბილისი ყვავილების ფესტივალს მასპინძლობს დღეს 9 აპრილის პარკში ფესტივალი უკვე მერვე დაიმართა. Მაშინ ასამდე კომპანია და კერძო კოლექციონერი მონაწილეობს 9 აპრილის პარკში მისულ დამთვალიერებელს დღეს მრავალფეროვანი სანახაობა დახვდა. Იქ იყო როგორც ოთახის, ასევე მარადმწვანე მცენარეების მრავალი სახეობა და ხელნაკეთი ნივთები. Ყვავილების ფესტივალი უკვე ტრადიციად იქცა. ჩვენ გვინდა რომ მოვიცვათ და ეს დღე იყოს დაკავშირებული თბილისი დაკავშირებული იყოს ყვავილთან, ყვავილი დაკავშირებულია სიცოცხლესთან. სიცოცხლის მთავარი შემადგენელი ნაწილი არის თავისუფლება და დამოუკიდებლობა. ეს ყველაფერი ერთმანეთს ეხმიანება და სასიხარულოა, რომ სულ უფრო და უფრო მეტი ადამიანი მოდის. Ჩემ პირად კოლექციაში წარმოდგენილია ძირითადად ოთახის მცენარეები, რაც შეიძლება ოთახის პირობებში რომ კონდეს და გავზარდო. Ეს იყო ბოლო ინფორმაცია ახალი ამბებით ეთერში ამბობდა ვით დაბრუნდებით დაგველოდეთ.